ჩამოვედით აგერ ბოსტანში, ქათმებს წყალს ჩაუსხამს დედა, ჩაურეცხავს, აგერ შვილთა შვილი რაც მთავარია ეხმარება, მამალოსი არ ეშინია, მაგარი ბიჭია. ჩვენი ბოსტანი ასე არის გადაბუჩქული. ვაიმე. რა წიწაკები, ლობიო, მოკრიფა დედაჩემმა უკვე ერთი პატარა სუფნიკი. ეგერ კიტრები. ხო და პამიდორები. პატარა პამიდორები ხო არა, არა. ერთი პატარა პამიდორი არის მოკრიფა. არის? ესა ჩემი პამიდორი. და ჩემი წიწაკები. წიწაკებმა კარგად ვარ, ვარგებს მაგრამ ცვილშია, აი მაგარ. ხა, ბევრი გადმობურდულია, ადვილი არაა გაშლილი ის და ეს უჭირს, მაგრამ ეს მაყვლები და მალინა არის აქეთ, ასე და ისე ჩაფწკარული. აგერ ეს ითხოვს საქმეს, ითხოვს და აგერ. ხედავაშია ჩამოვანილი ეგრე იყო. ხო? წითელი ამაში პიტნებში. აგერ ვაშლი ჩამოვარდნილა..